تمارس تسخل بسیم خورب لب شپ است. بعد میز نخب ترمینال است. اما مگن از کوچین پیان غامی تنخه واری ساعتی سکن ملو باشه کاما تو بدن. ادغیلو برو ما اوبانش اکثر کاما خود است. کمی تو سید خوش دادن شاول است. تا خوب بید. ات موج خم شپ است. بعد میز نخب ترمینال است میر. آخری ساموشو بیست تا قبلا گابرد است. متی تکمیت کمپانیم اوبانش سات خورب لی سخلی شاید زینه داشتن دک ساموشو بیدایت. متقوی بیتی قید شمگان دینا سوسید جمالیم. سات خورب لات می داو. می‌توت خیلی خراشو. میره گاوی گرم، از شم دکشی. میره گاو قیده زابخولیس زابخولشی. نوامبر است وشی. دیت خود رو ببیش شما قوانا. چنین تکنیک شما قوانا را قطع بی. میره می‌خرارم. უნდა ვიცხოვრო. თამარის დასახლებაში ტერმინალის ადმინისტრაციას 357 მმ-იანი მილები გაჰყავს. მოსახლეობის მტკიცებით უბანში მძაფრი და ტოქსიკური სუნია, რომელიც მათ ჯანმრთელობას ზიანს აყენებს. მათი თქმით, იანვრის თვეში დაწყებულმა სამუშაოებმა უკვე დააზიანა გზა. რამდენიმე ოჯახს კი საკარმიდამო ნაკვეთი და ნარგავები გაუნადგურა. საფრთხის წინაშე ვართ, რომ გადის ეს მილები, საკმაოდ სხვილი მილია, რაც მოსახლეობაში არ უნდა გადიოდეს. ამას უარყოფს თვითონ ტერმინალის უფროსობა. ნავთობ ტერმინალის წარმომადგენლის თემურზესიძის განცხადებით მშენებლობა კანონიერია. მოსახლეობის ადვოკატი ამბობს, რომ საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულების თანახმად მილსადენი საცხოვრებელი სახლებიდან 25 მეტრის მოშორებით უნდა იყოს. არსებობს საქართველოს პრეზიდენტის 973 ბრძანებულება 2011 წლის, რომელიც პირდაპირ გზალავს, რომ ნავთობ მილსადენიდან 25 მეტრში ორივე მხრიდან აგზალულია საცხოვრებელი სახლების, სამრეწველოს შენობა ნაგებობების და აგარაკების შენებლობა. ანუ საერთოდ არ უნდა არსებობდეს საცხოვრებელი სახლები. აბრა იყო იქა რამდენი აბრა იყო და შეგვიძლია იმდაჟა ჩამოხიეს. მილსადენი, ნავთობსადენი, გითხარით. ვისი დაკვეთით აშენ? ნავთობ ტერმინალის. ბათუმის მერიაში აცხადებენ, რომ შენებლობის ნებართვა კანონმდებლობის სრული დაცვით გაიცა. ბათუმის მერიის მიერ შენებლობის ნებართვა გაცემულია მოქმედი კანონმდებლობის სრული დაცვით, თუმცა ჩვენ ამ საკითხს თავიდან არ ვიშორებთ. ჩვენთვის დღეს გახდა ცნობილი მოსახლეობის პრეტენზიის თაობაზე. შესაბამისად ჩვენ ქონდა მათთან შეხვედრა ქალაქ ბათუმის მერიის მოვალეობის შემსრულებელთან ერთად. ჩვენ მათ შევთავაზეთ მათი პრეტენზიები, გადმოეცა წერილობით და შემოიტანეთ ქალაქ ბათუმის მერიაში, რის საფუძველზე ჩვენ დავიწყებთ ადმინისტრაციულ წარმოებას. მოსახლეობა კომპანიის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელის შეტანას აპირებს. თემაზე აჭარის გარემოს დაცვის სამართველოს უფროსი კომენტარს არ აკეთებს, რადგან როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, იგი ამის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. ბახო წულაძის თქმით, აღნიშნულ საკითხზე მასთან წერილი დღემდე არ შესულა. დღეს ხალხს აქ მე მომდგარი